Mogesal ne bit, chemo gargebo da dres bodi vnakhot kidev erti akhali tamashi 2019 tsilis tamashia, romelsats kvi eseti khmamagali sakheli aks politsiuri istoriebi. Nu esegi khvdebit ugero politsis shesakheb ikneba, me tav gadasavlebi da ambavi. Და ნუ ბევრი ვარ გავახუროთ, დავიწყოთ პირდაპირ, შევყვეთ, ესე იგი, გვაქვს სამი არჩევანი, სამი რეჟიმია, ერთი არის სოლო რეჟიმი, მეგობრებო, ერთი არის ერთ კომპიუტერზე ლოკალური, ანუ ერთ კომპიუტერზე შეგვიძლია ვითამაშოთ ორმა კაცმა. წყვილში და ასე ონლაინიც აქვს, ეხლა დავუმატებიათ თუ როგორც არის ეგეთი, არ ვიცი, მოკლედ, მაგრამ მოკლედ ონლაინიც აქვს, იგივე ორი კაცს შეუძლია. არა ერთი კომპიუტერიდან, ამიტომ ერთი სხვაგან არის და მეორე სხვაგან არის. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით შეგვიძლია გავიაროთ ონლაინ რეჟიმშიც ეს თამაში. Ну ხა ჩვენ რა თქმა უნდა ავირჩიოთ სოლო რეჟიმს, ჩემო კარგებო, და ვნახოთ რა ზე არის ეს თამაში. ოკეი, კაი, წავიდეთ, დავიწყოთ, ბევრი ვარ გავახუროთ ახლა და დავშაუბეროთ რა. Так. 1 მარტი 2015 წელი ვერ მოასწარწა. აა, სანამ დავიწყებდით, აა ეს გოგოს ხმით უნდა. აი, სანამ დავიწყებდით, მე მინდა და გამერკვია. არა. აა, მე მინდა და მეთქვა თქვენთვის მადლობა. თქვენ ერთადერთი ხარ, ვინც არ მიკიდებს, არ მიკიდებს, არ მიკიდებს ყურმილს, უკაცრავად. როდესაც ვეუბნები რას ვიძიე, აი ჟურნალისტია. ანუ თქვენ ერთადერთი ხართ, ვინც ყურმილს არ მიკიდებსო, როცა ვეუბნები რას ვიძიე. ყველა დანარჩენი უბრალოდ ქრებაო, გაქრაო. მე მგონი საერთოდ არ უნდა ამის შესახებ საუბარიო მათო. მე უბრალოდ მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ დამთანხმდითო და მას ასე დავიწყოთო, სუმთა თავიდან დავიწყოთო. იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის ახლა მიკროფონი ლამისა იქ ახლოს მაქვს ზან. არ ვიცი რატომ გაცემ ჩემი მიკროფონს რაღაც ჯერს რა ვერ ვაწერინებ წეს რა თქმას. არა და ისე სხვა იმებში Skype-ია თუ Discord-ია თუ რაღაცა შვენივრად ისმის, მაგრამ იმენა ვიდეო ჩაწერისას რაღაცა ნიტო ჭირს ხოლმე ახლენი 21. Ну, кай, давикидет ახლა ეს გავაგზავნეთ. მას მაშას დავიწყოთ დასაწყისში. მომიყევით თქვენ თქვენი პირველი სამუშაო დღის შესახებ ოფიცერ რაიმს ოფიცერ რაიმსთან ერთად პირველი სამუშაო დღის შესახებ მომიყევითო. თუ მზად ხართ, დავიწყოთ. აჰა, походу ეთქვა მე მზად ვარ. ესე იგი, საშუალო სირთულე, ისე ითამაშეთ როგორც ჩაფიქრებული აქვსო თამაშის შექმნელებს, ანუ ტაქტიკურ აღჭურვილობას და რაღაცას ექნებაო დიდი მნიშვნელობაო თამაშის პროცესშიო. და მსუბუქი, ეს მათთვის, ვინც უბრალოდ სიუჟეტის გულისთვის თამაშობს, თუ რეაქციას და ყველაფერ წეს რიგში გაქვთ, ძალიან დაკჭირდებათ ტაქტიკური აღჭურვილობა და რაღაც რაღაცებიო. რა ვიცი, საერთოდ ვირჩევთ ხოლმე. ძალიან რთულს არ ვირჩევ, მაგრამ რაკი აქ მარტო საშუალო და მსუბუქია და რთული არ არის. ავირჩიოთ, მოდი საშუალო და გავაგზელოთ რა. პირველი გამოძახება, დისპეჩერი. Jones Rhymes, დისპეჩერი გიძახებთ. ბიჭებო, სად დაიკარგეთ? კარგი, მისმინეთ, ახლა აქ ჩვენ გვაქვს შეტყობინება ძარცვის შესახებ არმადილოს ბარში. საჭიროა რომ თქვენ ორნი მიხვიდეთ იქ და გაარკვიოთ რა ხდება. ტაიტანილები კარგად არიან შეერაღებულები და ყავთ რამდენიმე მძევალი. ესე რომ ცოტა აკურატულად მოიქეცით. ხო და განსაკუთრებით შენ, ჯონ, არ გვინდა მაინც და მაინც რომ პიეშენს პირველ სამუშაო დღესვე დაიბრიდო. ბაზარი არ არის,
შეაგროვეთ მტკიცებულებები, განუნებლეთ საშიშროება, ეჭმიტანილი მყავს 7 ნიხრინა სიბე, ერთი ბარის გასაძარცვლად 7 კაცი შევარდა და შეარაღებულები. Da მოქალაქეები მყავს 3, ანუ მძევლები. Сложность миссии 3.5 10-დან, ну, браво. Ка ეს უნდა დავაჭიროთ. Ага. Так, ეხლა უნდა ვირჩიოთ снаряжение. Этот снаряжение без арчева да рагаца махсус иqo SWAT 4-ში. Ничего. А аптеки უნდა წავიღოთ უეჭველი. Ага. Атмичкебио, წავიღოთ Света Шумаваяც წავიღოთ. Ეს ორი მეરે გაგვეხსნე ალბათ ცოტა რომ დაგვაწინაურებენ. Так, ეხლა ამას რაც შეხა Rick Jones. ესე მე ვარ John Rhymes-ი, მე ვარ Rick Jones-ი. Амасац аурчиот граната атмичка ეს რა არის ამებს ვერ ვირჩევთ მაშინ ничего ეს ბოლო არჩევანი რაც იყო კარგი ენტერი მესამე 3 სექტემბერ 1998 წელი ღამის 12 საათი ხდება მოკლედ ბიჭებო. ხო და აი რა მოხდა იმ ღამეს. მე მივიდიოდი ძალიან ბნელკალი დერეფანში. შავი დერეფანი, სიბნელე, ისეთი სიბნელე თვალში თითი რომ გატაკონ რომ ვერ დაინახავ. მივიდიოდი თითქის მთელი საუკუნე მივიდიოდი, როდესაც მოულოდნელად ესაც მოულოდნელად დავინახე ჩემს წინ კარები უზარმაზარი კარები აი იცი ისეთი აი ესე დიდი ხის კარებები რო არის მივედი აკურატულად გავაღე და რას ფიქრობ არაფერი იქ არისო უბრალოდ სარიული ოთახი ვაჩათვით რაღაც ყუთს კოლოფს უბრალო მუყაოს ყუთი კოლოფი რომელიც უბრალოდ დგას ცარიელი ოთახის შუაში მე მივედი მასთან და ვფიქრობ რა არის ნეტა ამ კოლოფში და აქ დავინახე მის კედლებზე კოლოფის კედლებზე სისხლი დაიძაბა დაიძაბა. ჩემი ტვინი პირდაპირ ყვიროდა, რა არის შიგნით? რა არის შიგნით? რა არის ამ დაფეთქებულ კოლოფში? და შემდეგ ბოლოს და ბოლოს მე გავაღე ის, გავხსენი ის და თავი იქ იყო ჩემი ცოლის სიუზის თავი. აი მესმის სიზმარი კინაღავ საწოლიდან გადმოვარდი მოკლედ სხვა ქალაქში გადასვლა პირდაპირ კატასტროფა უკვე ერთი თვეა კოლოფებს ხსნით ვაწყობთ ვავეგებთ და იმენ გაურ საკვირი არც არის რომ кошმარები მესიზრება უკვე ამ კოლობების შესახებ მეთქი კაროჩე რაღაცა მოხდა მართლა ცოლის თავი დაახვედრა ვიღაცამ კოლობში მეთქი და მას სიზმარი უნახია ჩემი კაინი გალე რიკი რა ა უგუ აჰა უგუ რა ბიჭო შენი ყოფილი თანაკურსელი და აკადემია ერთად დავამთავრე თუ რამე და შენი საუკეთესო მეგობარი გადმოვიდა შენს განყოფილებაში სამუშაოდ და შენ კიდე ესე ხვდები მას? სულაც არ გამოწვრილ ხარ და მე ეს მომწონს.
მოწრუპა. Იმედია ფსიქოთერაპიული სეანსი დამთავრებულია. Торек гусмен лаклакем лаклакем და ცოტა იყოს მოვიწყინე კიდეც სამუშაო მომენატრა. Э, შენ ისევ ისეთი ხარ რა, კაროჩო რა. Вичи, ай, მე მართლა ეს არ მყოფნი და ეს. აა, ხო, კაი, ჯანდაბა. შენ როგორ ახარ ისე? Раз сакетებდი მთელი ამ დროის განმავლობაში. Да ისეც არაფერს, როგორც ყოველთვის. Საქმეებს ვიძიებ, სვავ ზოგიერთ არასწორებს გისოსებს მიღმა. Моле გავხდები უფროსი ოფიცერი ამ განყოფილებაში. Моклед არ ვიქცევი ისე, როგორც მშიშარა. მე მშიშარა ვარ. ბიჭო, შენ არ იყავი ეხლახანს რო აღიარე, რომ მუყაოს კოლოფების გეშინია. ა, მართალია, ვერაფერს ვიტყვი. ხოდა, როგორც არ უნდა იყოს, მე მაინც მოხარული ვარ, რომ კლავ გნახე. აა, ერთი მაგის დედაც. მეცმე ნატრებოდი ძმაო. ეშე ჩეთლა ხო შენ. Ну, შეჩემაო რა, короче. Полицейური ისტორიები. გახმოვანებულია აჭარანეთ კომის მიერ, ხო? Короче. Моца? Моца, ты хоть сразу отсулиყავით? А, диспетчерма нахваста тут кан дагуирека, Джон. Оп! Опа, да дайцо, бичемо движуха. Хеди гвак, зэд хеди. ეს მე დავდეს, ხო? აჰა. აჰა, კაროჩ დავთირეთ ძმაო, აბა აქეთ წამოვიდეთ, სადა? ვინა ჩემი კარი? აა, მუშაობს ბიჭო, პოლიცია მუშაობს, ეს მოტოციკლეტია, ხო? ოე, კარებიტო. რო გავაღო დააჭირეთ ეს. ე! მე ხომ ჯერ გამარჯობაც არ მეთქვია, მე ჯერ სალამი არ დამემთავრებინა და ის კი მეძგერა. აა, ჩემი, მოიცა. Так. აქ არავინ არა ყავს, არა. ოკეი. Так, მისმინე შენ, ჯონ, თუ ვინ ახარ. Короче, ეხლა მე კარებს ვაღებ ძმა და აქ ვიცად გას იმას შენ შუბს უხრიტავ. მე მაგის. დაიდა. Get down now. Oh, ეს ხელები მაღლა შებოს. Get down. გაჩერდი შებოსო შენა. დაგვემალა ეს ჩათრახი ხო აქ? Get down. Get down. ჰო, ბაცა გვნებდება. დააჭირეთ ეს, რომ დააპატიმროთ. Опа, შეიძლება 50 მოგცა. Гражданский в безопасности. А, ეს гражданინი ყოფილა. Так, ვინ, აბა ვინა სადა ჩემი кай? Телефоне? ეს რა არის? А, раз ним ткицеба випоვეთ, ეს რა არის? ესაც ხო არ არის ним ткицеба? Ар არის, ар არის. Ак араფერი არ არის. Э! Get down now. Heads up. Get down now. როგორ დამიკიდა იმან, ე? ახლა ორი პოლიციელი მუტრუკი აქ ველაპარაკებით, ხელები მაღლა გაჩერ. Get down now. საწავიდა ეს ჩემის. А! Опа! Вайме! Вайме, вигаца модис.
Вообще вер давинахებინ იყო აქათო. Ой. Ой, шипте дарбис. Хорошо. Хлеби могла. Хлеби могла. Хлеби могла метки ხავ თქვი უკვე. Ну метки. Ау, ноლი თქულა. Ау, ისე თავიდან ვიწყებთ ჩემი. Так, ეს ავიღეთ. აქ ვიღაცა გყავს, ხო? მოიცა? ოფიცერი დაჭრილიაო, ბიჭო. ოფიცერი დაჭრილიაო, ბიჭო. უი. ეს რებია, მოიცა. რგოლი არაფერს არ აკეთებს. მისმინე, ეს როგორ უნდა მე ვარ დაჭრილი თუ ეს არ დაჭრილი ვეღარგა ეს რა მაქვს ის პოლზავა ჩნარი ჟენიე აა მოიცა ერთიანი ავტომატია ეს აფთიაქია აფთიაქი როგორ გამოვიყენო ვინ არის დაჭრილი უი მე მყოფილ ვარ დაჭრილი ბლიად так აი ეს უნდა ავიღოთ და უი ბიჭო აფთიაქი თუ დავდივარ აა მეთქი როგორ დამადო იარაღი ამ ბოზმა ამან ბიჭო წეღა ვინმე სროლა აქ ვიღაცა იდგა სხვა კი ვერ დავინახეთო ასე მოდი ბიჭო კაი, კაროჩი, აქ სუფთა კლეა. წავედით. აი აქ რაღაცა გვაქვს. так, ეს კარებია, მაგრამ ჯერ მანდ არ გავჩხრიკოთ, მოდი ჯერ ეს ავიღოთ. და აქ ხوار არავინ არის. აა ბოზე. ჰე. აა, ეს მზად არის. ოკეი. ეგრე. так. აბა აქეთ ნახოთ ახლა, აქაც ოთახები გვაქვს. წყნარად აქ როგორც ვატყობ ეს ბიჭები არ ხუმრობენ აქ აი საშუალებას არ მაძლებენ რომ არ მოვკლა აი არ მინდა რომ მოვკლა აი აქაც ოთახია კიდე თავიდან აი ჩეკპოინტი არ არის ასად так ძმა მიყურე ახლა მე კარებს ვაღებ და შენ ყურადღებით ოპა თქვენი დედა ზერას უყურებს და ხუცად ბლედ ბოზი ვიყო ო ნახე იმას უთხარი და გახსნა იმან კარები. აი მე. აი მეთქი. სპეციალისტი მუშო. შენი. აა ვის უნდა კიდე? 9 მმ-იანი. აა მეთქი. ის რატო არ მოდის ეს ჩემის? წავა ბიჭო. ეს როგორ გამოვიყოლო ეს ჩემისა? წამო ბიჭო. Cover that. Roger. ბიჭო, მოდი ჩემთან, შეჩემო. ბალია. აა, მოიცა? Space-ია? Stand down. აჰა, სპეისით. მოკვება და მიკვება და მოკვება, მიკვება და მოკვება, მიკვება, აქ არაფერს არ ვიღებთ. ყურადღება? მისმინე. ეხლა იქ უყურე?
იქ უყურე კარებს აღე ძმა. ჰემეთკი! ჰემეთკი ვინა? აიგრე. კარგი იყო. კარგი. კარგი იყო. კარგი იყო. შენ ხო აქ ხარ ძმა? წამყევი? так აქ წეღან ვიღაც იდგა აქაც აიგრე შენ რო გითხრა რო მიდი давай შეიპყარი ეგ მე აქ გიცავ давай გიცავ გიცავ всё მომყევი ახლა მომყევი მომყევი აი აქეთ ამხარე ვაი აქეთ ამხარე აკონტროლე ბიჭო, ვაფშე არავინ არ უნდა დაინდო, ყველას ეგრევე დაინახა თუ არა უნდა დაახალო შუბლში, ბლიად. ურას გადამირჩი ახლა კინაღამ შუბლი გაგიხრიტე შენი. სად წავიდა ეს ჩემანალა? ეი! Hands up! Hands up! Get down! On the ground now! Get down! Get down now! Cover that area. Affirmative. შებოზო ბიჭო შენ ახას უყურებ აქ იმას მე ხო გითხარი რომ კარები აკონტროლე მეთქი ბლეადტო სად არის აფთიაკი მოდი აქ აფთიაკი მარცხენა მაუსის კნოპკა და აა так короче окей წავედით ახლა ეს უი ეს ავაცალოთ თოფი სამატუალეთში ვნახოთ ბიჭო ვინ არის ეს გინდა ყოლია გინდა არა კაროჩი მიდი გაარე კარები ეგრე ეხა მიდი გაარე თო that area. Right. Agree. Fall in and stay close. Get down now. Oh, კიდემ კიდემ მომკლამბოზმა. Son of a bitch. Fuck you, man. всё, ехал матла ყველა უნდა დავხოცო ამათი. Hands up! Hands up! Get down! Шона дето. Hands up! On the ground now. გითხარი ხელები მაღლა შებოზავ შენა. Get down! On the ground now. გეუბნები ხელები მაღლა ბეჭო აქ ამ მე სახუმაროდ მოვედი თუ всё окей აკეთ შეიძლება კიდე ვინმე იყოს ან აკეთ არა ground
Kai Bazaria ready. Hands up. Okay. Ava karebia kide gasasuleli to. Metro shemizles. Ai. Так. Get down. Get down now. Ау, ак таргадис, кай, аргадис, ну гадис. Моди. Get down. Get down. Get down. Get down now. On the ground now. Эу, аман. Нахэ, рага, мизру автомати, че ме кайт. Эс карабия, окей. Hands up. Get down. Халеби. Халеби, полиция мушаобс. Get down now. Hands up. Hands up. Get down. Get down now. Ведь я мартла ртули купила, если ты тапетке були, то рау бы дуре бачи. Suspect spotted. Get down. On the ground now. Вак вигаца, акац вигаца. Get down. Ой, мне автомат и мак. Метки пистолет я. Ау, не, гау мартлебели заладобау, короче. Арвицы, мяк, визе унда виза ладу да визе, ара, ако лазе виза. А, мойца, гверде ту гавис роле, шейлеба дамнеб, да, эсэк типи, эсэ типонти, а? Ага. Мюхди, я, ну, ара, я уцлебели, я греве... Še bozo šena. Visa bičo, visa čem. Kada teni, kada teni zma. Zavedi toaletim na hod. Tu bi gacar je greve. Get down now. Get down now. Get down. Egari. Tak, mgoni davam ugamet, biče bo. Kada tena, kada tena čemi, egari. Karo, čehla... Ez da vitiret. Hands up. Zama vedi taket. Tak, aise, ptkhilat, ptkhilat. Sheni dedats. Aha. Egare. Охренец, блядь. On the ground now. Get down now. Get down now. Get down. Эгри. Так, шикнет выгацар, из чем эскадам. On the ground now. Шени дедат сме. On the ground now. Get down now. Ეს შემომაკვდა, მარა არ მინდოდა, მარა მოიცა ტყვიები რა არის და ეს ავიღოთ. Так, წნარად, წნარად ბიჭები, წნარად, წნარად. ეს აქ ვიღაცა არის, აი აქ. ოპა, მოდის ტიპი. ტიპი მოდის. გადატენა, გადატენა, ჩემი ძმა, გადატენა.
ყურადღება აქ ვნახეთ ყველა აქ ყველაფერი ვნახე ხო მე მგონი კაი წავედით აუ ბიჭო როგორ მირტყავენ ესე ბლინ გადავირევი ჩემი კაიტო აი გრე ცოცხალი რო გადარჩი მადლობა მითხარი შეახوارო შენ აი გრე არ გაინძრე გითხარი რომ არ გაინძრეთ შენ სხვა არა ეგრე აეგერე ოტაკ თქვენი დედაც ჯეკ ტუალეტში ვიყავით არ ვიყავით სამოდ ტუალეტში შევამოწმოთ ოპა ბიჭო, ფლეშკა და რაღაცა ხომ აქვს, თო შენი დედაც. წამო. Get down. Suspect spot. Hands up. Get down. ой, აქ ფანჯარა ჩავამტრიეთო. Hands up. Get down now. Hands up. Get down now. Hands up. Ვიოლი უნდა ამერჩია. ბიჭო, ეს თამაში ახლა გამეგზელდება, საათნახევრიანი გეიმპლეი უნდა მქონდეს. ის გაიქცა ის ბოზი. კარეს არ დაკეტავ, რამე რო იყოს, კაი, ნუ დაკეტავ. ვავა ოფიცერი რომ მომიკლეს ეგ არაფერია? Okay. On the ground now. Aha, ეს არის ჭკვიანია ეგრევე. დაგუნებდა ეგრევე, წამოდი ახლა აქეთ ნახოთ რა ხდება. აქეთ არის ვინმე არ არის მე მგონი, აქე ოპ. აი მაგისტვის რა უნდა მექნა ახლა თო? Get down now. Get down. Hands up. Hands up. Get down. Get down. ვენი გიჟი დედა, всё, ეხა ყველა უნდა. ტყვიები ხო არა მაქვს? ანუ ხო არ მელებო უფრო სწორედ ტყვიები. დაქოცაცო ყველას თქვენი დედაც. On the ground now.
Get down! Get down now! On the ground now! Ah, und da sitzt das Halle da. Mehr auch, na belliad. Get down now! Agre, Kaya. Triani, Bici. Kai, Bici. Hands up! Get down! Get down now! Au, wer hat mal auch hier, ich hätte da. Schön, get down now, Schwergei, geh das. Bitte, mir hat er über das Thema, shit, hurra, bitte. Schöne Idee, Damen. Sehr gut, ja, das ist so cool, dass ich so keine Idee das. Schön, Damen und Herren. Was ist das? Huh, egal. Kadar, cheat. Schön, Kadar, cheat, ma, Kadarcha. Agresija, bičo, agre... Agresija, sada miš kao ne bi da imaš švebijan, blijad. Akrah teba, e, mislim ne... Še ja gdje, da? E, gari. Tak, a karabinárari, zalian kaj. Regroup on me. Mau kaj vi. Egari. On the ground, now! Dando bari kaneba. Können wir... Rose, sie hat da... Ah, ich... Otach hier, Akide. Hands up! Schöne Idee, das... Հել է միրվածի է մեկ ունարով երախս մեսրի դա։ Կայից իշե չեմ այն։ Եխլա։ Հալ, հալ, մոմ կայվի, մոմ կայվի, մոմ կայվի։ Ուել է գավուծ մինդ է, թարա։ Սան մեն դավջան ամեր գիյան, գիյարդա գասաղեմի։ Ար այս պանջարա արիակ։ Եխլա ռավունը գավակ է թող։ Տակ, եկ ու նախ է թոտախի։ Ակետան վերշև դիվարդ, այս ոտախի ունախետ, իկ պանջարա, իկ ունախետ, այս ունախետ, ակ խով, ակ, ակ արգույն ախիա,
Get down! Hands up! Rogura, rakats khov nakhet to. Dalshe ra unda vkna to. Iket karebshi virme ikneba gasuli? Rame damcha sapavneli. Moicha aket ar minakhi albe mgoni. Ak virme kho ar gdia. Ara. Ra unda. Arvic, wer gavi gera und rachteba, da ra arisa chiro. Telefoni, ara. Akho vi gavi, arvi gavi. Ah, bitch, es rodi rogor gamomrcha ro akha. Akho vi gavi, to dodi. Neujeli akhar shemovedit, bicho. Vsyo, es gavoiaret, bichebi. Миссия выполнена. А, все, энтери. Бичо, я из штрафов за кулеб с гуаклеб с гайге, да, с кулеб и варда гуаклу, салба тук это си их неба. Мандет кутхеши, рами са интересуари, мой сам мечем экран и хуар пара. А, рада периадзер, я ман принципши. Пере запустит, чем излет, тавидан гавияру, эхла да вецадо уштрафот гавияру, мара кай аргуиндат, боди просто гави. Гачерди, аргуиндзр! Эсэ иги, меда чем коллегас бэври друара гуак. Эсэ ро, тхуилад ар дагуак аргину, эсэ да цота дро, та... Εγκρεμε μπορεί κάποιος να ζουγκινάρει με τον δέντ. Καίγε, κίκε, καβίκε, καβίκε. Εσείγι, μπιτσέμπο, αγρατζέντε μπασέκετε μπιτ. Αραπέρς, αραπέρς, μάρτλα αραπέρς. Τελικά με μεσί χωρομ, τότε χασακ, ουνταγουέκαλε προτζάβα, δε, μέρε σαν να μας δαγουέλεκα ο δεύτερος τσουένι, μπιτσέ, δαρογκοσκι δαγουέλεκα το μέρε ουνταζαυσούλικα μπιτ. Ой, еще поквадала хрос. Аре, аре, азвера. Ну, принципши, дайки, дед, дайки, дед. Витома на переармитку я. Садната сулекавит, а? Садца сулекавит метке, бича, лапараке, торе. Кай, карги, карги, огод нугри алепта гетхуит. Ик садхоби, садхобши, амур, амур стритазе. Сатсхор были комплексы с гвердит. Были раперевицы, правда, гони из сатсхоби иерагит арис гатенили. Гавиге бичеби лапаракобрнен, рагаца дидиствис им задебиян, рагаца дидиствис. Виствис им задебиян. Азер зе аравар, зма, а именно, деда спица вар, азер зе аравар. Ам бичев танитад вар, эрти сами отхитвея. Да, да, песар ме умнебиян. Машасе, кида ерхал, гекитхеби. Сериозула, дарвици. Рамом задуба, гехвецебит.
Deda spitza war, Martha spitza, Quellas gepitze, bitara, mehr, arzmit, arda, martha, arda, martha, arginda, arda. Memgoniero ist Martha spitza, ist John. Magram, schön, lagat, helchasati, die uke guaks. Da, als helchas, am helchasati, die machum, sadras und amiguanos. Mutti aber gesagt, ob ich schon mal mit dem Mut, John. Ui, Ramden, ich muss ja auch pilen, Tramet, ich muss ja gasauleli. Tita, da Tramet, ich weiß schon, mehr Emissia, mehr Gobrebo, mehr Emissia, mehr Emissia. Logo da wirst du mehr Emissia. Moisa, bicho. Tak, wer gab ich, eh? Tramit die Missia gab ich. Moisa, der Vergabige, Bicho, hat war gerade die zwei Missia seht. Oh, es rachte bei Billiard. Es gibt Missia seht. Mischwebs, Rato. Meminda meure, eo, aichie, eo, meumneba. Mara, imas marchevi nebs, da kuemotas ar marchevi nebs, rato, rame pro kargische da gitu na game, ulo ne ta vi. Ara dik principshi gaxsneli, kho zakritao, da rato. Aaaas, moitsa. 3300 kula gaxsnisatvis. Da mega wakete sametes khutasi megobaro. Sametes khutasi gawakete megobaro. Ratom ar mixni misias megobaro ver gavige. Ra ginda shemko tarzaglo da tsotskhalm kutaro kirebliad ra. Magrad megobre modiak da vamtavrot ver gavige veraperi raunda vetsdebi mere davamugamo memgon isedats imdeje monklet ro kai khnis gameplay gamovida megobrebo tu mogetsonat da like-et da gavagzelebrat konda utslebro da misiebis gavlas ver gavige da jendeba unda magram kai davikidot 3300io mjirdebo da 3500 mak Mogli, tu mogę to na ten like, bi archi gamo i zeret, da like, zarzan lak, da ci jest mego brybo, kwiecie chodzi, to jest szemdek wideo, si, mekie chad, dagiem się do bebit, czemu kargie, bo mama wal, szef, chodzi, da, aba, tkonicit, aba, heda, aba, ho, ciao, mego brybo.